თვლით, რომ ალილოს მთავარი მამოძრავებელი ძალა ხართ? სხვები თვლიან და მეც თვლი. რეალობა ასეთია. კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ილოცავ პირველ სიმართლეს. რა საინტერესოა, ამბიციური განაცხადია ეს თუ არა? ამბიციური განაცხადია არ არის. სხვათა შორის ამბიციური ადამიანი არა ვარ. Ну, რაღაც დოზით მაქვს ამბიცია, მაგრამ მე ესეთი ადამიანების ხელში ვიზრდებოდი. ბატონი გურამ თამაზაშვილი, ბატონი ზაურ ბოლქვაძე, ბატონი მიშიკო შენგელია, ბატონი ვანიკო მაჭავარიანი, ნუ რა ვიცი, კომპოზიტორები, ქალბატონი მარიგა კვალიაშვილი, მაცაცოსების კვერაძე, ბიზინა კვერნაძე, ბატონი გია ყანჩელი, ამ ადამიანების გარშემო და ამ ადამიანებისგან მქონდა ვიზა რომ მემღერა. ამიტომ ამბიცია კი არა, უბრალოდ რაღაც უფლებები მომანიჭეს ამ ადამიანებმა და ძალიან მიხარია რომ ეს ასე.